მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა თავის ორქიდეებთან ერთად და წარმოგიდგეთ მორიგ ვიდეოს ორქიდეების შესახებ YouTube-ზე. ვაგრძელებ ვიდეოების სერიას, სადაც კადრში არც ერთი ორქიდეა არ გამოჩნდება და ერთი ასეთი ვიდეო მქონდა ჩაწერილი ორქიდეომანის კივრი ნომერი 1, სადაც წარმოადგენ ყველა ის აუცილებელი ნივთი, რომელიც საჭიროა ჩვენი ორქიდეების მოვლისათვის. და აი დადგა ჩავწერო ვიდეო ორქიდეომანის კივრი ნომერი 2 და ეხლა თქვენ ხედავთ ხუთს, სკივრი ბუნებრივია სპიროებითი დასახელება. ეხლა თქვენ ხედავთ ხუთს, სადაც არის ჩალაგებული ყველა აუცილებელი მასალა იმისათვის, რომ მოუაროთ ჩვენს ორქიდეებს და ვეცდები წარმოგიდგინოთ ჩემი ამ ნომერი 2 სკივრის შიგთავსი. ამოვალაგე ჩემი სკივრი ნომერი 2 და შეკითხვაზე, თუ რითი განსხვავდება სკივრი ნომერი 1 და სკივრი ნომერი 2 ერთმანეთისაგან, რადგან ორივე არის მასალები, ესე რომ ვთქვათ. პასუხი არის უბრალო: ბუნებრივია შიგთავსით. და დავიწყებ სკივრი ნომერი 2-ის შიგთავსის განხილვას და პირველი რაც აუცილებელია და თვალში გვეცემა, ეს არის ქოთნები, კაშპოები, როგორც მათ უწოდებთ ხოლმე. აქ რამოდენიმე ტიპის ქოთანს ხედავთ და ყველაზე ნაცნობი, რომელიც არის აი ეს, გამჯვარი პლასტმასის სადრენაჟე ნახრეტებით. ასეთი ქოთნები გამოიყენება ფალენოფსისებისათვის, რადგან ფალენოფსის სჭირდება კარგი ჰაერის ვენტილაცია, რომ არ დაგროვდეს ტენი და იყოს ჩვეულებრივი ჟანგბადი. ამიტომ აქვს სადრენაჟე ნახრეტები, არის გამჭვირვალე, იმიტომ რომ ფალენოფსისის ფესვები ძღებულობენ ფოტოსინთეზში მონაწილეობას და მათ სჭირდება სინათლე. მსგავსი არის აი ეს მეორე, მაგრამ არა გამჭვირვალე. ასევე სადრენაჟო ნასრეტებით, ეს არის ეგრეთ წოდებული ბოლქოვანი ფსევდობულბოვანი ორქიდეებისათვის, როგორიც არის ომციდიუმი, კამბრია, მილტონია, დენდრობიუმიც მათ შორის, რადგან მათ ფესვებს არ სჭირდება სინათლე ფოტოსინთეზისათვის, ქოთანი არის გამჭვირვალე. სხვადასხვა ტიპის და ზომის კაშპოები დეკორაციული მიზნებისათვის და ასევე დახურულ სისტემაშიც გადასარევია. თქვენ ახავთ ჩემ არხზე ვიდეოს დახურული სისტემის შესახებ და ეს თავსახური, რომელიც თითქმის აქ თითქოს აქ არ უნდა იყოს, უბრალოდ ესეთი ბანკაზე, ქილაზე დასახურებლად, როდესაც ორქიდეა მყავს ხოლმე წყალზე, ეს ძალიან კარგი რაღაც არის. აი ეს არის სხვადასხვა ტიპის შემადგენლობის მასალის კაშპოები, ქარხნული წესით მომზადებული. აქვე მაქვს მე ტორფის ქოთნები მომავალში, ნუ ვიყიდე ყოველი შემთხვევისთვის, თუ გამომივიდა ჩითილებს გამოვიყვან, ვიფიქრე რატომღაც ეს გამომადგებოდა, თუმცა არ ვიცი, ნუ ორ შემთხვევაში ეს ქოთანი კაშკუც მაქვს. ხო, რას ვამბობდი? ეს არის ქარხნული წესით დამზადებული სხვადასხვა მასალის ქოთნები. ჩვენ შეგვიძლია ბუნებრივია შევიძინოთ და თუ ამისი საშუალება არ არსებობს, ნუ თქვათ რეგიონში ვართ, ასევე შეგვიძლია მასალის პლასტმასის გამჭვირვალე, ანუ გამჭვირვალე სხვადასხვა მასალის პლასტმასის საკვები პროდუქტებისათვის განკუთვნილი ჭურჭლების გამოვიყენოთ. და ჯოხები, რა თქმა უნდა, ეს ჯოხებით შეგვიძლია შევიძინოთ, ან ჩვენ თვითონ დავამზადოთ. სასურველია იყოს გამომშრალი ხის ან პლასტმასის. ეს ჩემი ორქიდეების ჯოხებია და იმედია, რომ ყველა მათგანს მიეცემა თავის დანიშნულება, რომ დავამაგრო შემდგომში ჩემი ორქიდეების ყვავილები. ხმოსვენების პერიოდი გვაქვს, ასე რომ ის გადამჩენია, დაველოდო. ეს რაც შეეხებოდა ქოთნებს. შემდეგი, რაც ასევე მოიპოვება ჩემს სკივრში, არის გრუნტი ორქიდეებისათვის. გამოიყენება უმეტეს შემთხვევაში ფიჭვის ქერქი. ეხლა თქვენ ხედავთ, ეს არის მაღაზიაში შენაძენი. უკაცრავად რომ ესე რომ ვთქვათ, უკანა მხრით მიდეს, რადგან ნუ ესა და ესა რეკლამაო და ამიტომ. ეს არის მაღაზიაში შეძენილი ფიჭვის ქერქი, субстраტი, რომელშიც არის გარეული ტორფი. აქ ტორფი ნაკლებია, აქ ტორფი მეტია. გამახვილოთ ყურადღება, რომ მას აქვს ვარგისიანობის ვადა
და თუ ვადა გავიდა, შეიძლება შეგვექმნას პრობლემები და უმეტეს შემთხვევაში მაღაზიაში ნაყით გრუნტს სჭირდება ხოლმე გადარჩევა წვრილი ნაწილაკებისაგან, ტორფისაგან. ეს არის უკვე გამოყენებული ქერქი, რომელიც ასე თუ ისე კარგ მდგომარეობაშია. ანუ გავრეცხე, გავაშრე და შესაძლებელია გამოვიყენო არაფალენოფისებისათვის, თუმცა დიუმების გადარგვას ვაპირებ ამ გრუნტში. და ასევე აქ არის ჩემს მიერ მოპოვებული ფიჭვის ქერქები და ვიდეოს თუ თქვენ დაგაინტერესებთ, ნახავთ ზედა მარჯვენა კუთხეში ძახლის ნიშანს და იქ იქნება თუ როგორ მოვიპოვე ფიჭვის ქერქი, რატო ამ მდგომარეობაში და რასხვანაირად. ეს არის დაუმუშავებელი, უბრალოდ მოპოვებული და ამ სკილში განათავსე და ეს უკვე არის დამუშავებული, გარეცხილი და დეზინფიცირებული, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მეგობრებო, როდესაც ჩვენ დავიწყებთ ორქიდეების გადარგვას, ბუნებრივია ეს უნდა დაიმტვრეს საშუალო და მსხვილ ფრაქციებად, სასურველია ეს უნდა დამუშავდეს, დაიმტვრეს, დამუშავდეს. ეს შესაძლებელია გაირიცხოს, იმიტომ რომ დამუშავებულია და დაიმტვრეს. და ასევე რთულია რეკომენდაციის მიცემა, რომ გაირიცხოს ნაყიდი გრუნტიც, მაგრამ მე მგონი ურიგვარი იქნება, ყოველ შემთხვევაში უნდა გაშრეს მათ ფანტონებს, დავაბრუნებ თავის ადგილზე. ესე რომ ვთქვათ, ეს არის აუცილებელი, აუცილებელი ჩვენი ორქიდეებისათვის ფიჭვის ხის ქერქი იქნება მაღაზიაში შეძენილი, თუ ჩვენ თვითონ მოვიპოვებთ და დავამუშავებთ სრული წესების დაცვით. და უნდა გვახსოვდეს, რომ უნდა იყოს საშუალო და მსხვილი ფრაქცია. ეს არის სასურველი. ხოლო რა შემთხვევაში მოპოვებით, მაგალითად სჭირდება გამოხარშვა ან შეიძლება გამოხარშვის გარეშე დამუშავება, ეს არის დამოკიდებული როგორი ტიპის სისტემა გვაქვს დახურული, ნახევრადახურული თუ ღია ჩვენი ორქიდეებისათვის. ეს ყველაფერი ინტერნეტში მოძიებადია და შეგვიძლია გაიხსნით მასალებს და ასევე შეგიძლიათ ნახოთ ჩემი ვიდეოები ზედა მარჯვენა კუთხეში, ძახილის ნიშანი რომ გამოჩდება, ამ მთლიანად შეგიძლიათ ეწვიოთ არხს. გრუნტისათვის ასევე მნიშვნელოვანია შემდეგი ნივთი და ეს არის კერამზიტი. ეხლა მინდა გაჩვენოთ ორი სხვადასხვა ტიპის კერამზიტი, ორივე შეძენილი, ქარხნული წესით წარმოებული, შეფუთული, დამუშავებული, გრანულირებული, აქვს ისეთი რბილი მრგვალი ფორმები და როგორც ხედავთ არის საშუალო ფრაქციის და ასევე შეძენილი, ისე რომ ვთქვათ, ყვავილების ბაზრობაზე პემზა და კერამზიტი არეული ერთმანეთში გრანულირების გარეშე. გამოყენების წინ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი კარგად უნდა გაირეცხოს და სასურველია და დეზინფიცირდეს საათი აკოპერიკისით მაგალითად. ვამბობ ხოლმე და ვიმეორებ, რომ სასურველია საშუალო და მსხვილი ფრაქცია, კერამზიტის შემთხვევაში სასურველია საშუალო ფრაქცია. და რატომ? იმიტომ რომ როდესაც მასალა მსხვილია ან საშუალო, ამ ქვებს შორის არსებული სივრცეები საშუალებას იძლევა, რომ შეიქმნას ჰაერის ჯიბეები და მარტივი გახდეს ვენტილაცია. ეს იქნება ჰაერი თუ წყლის ანაოფთქლი. კერამზიტი უმეტეს შემთხვევაში გამოიყენება დახურულ სისტემაში, თუმცა ღია სისტემაში და ნახევრადახურულ სისტემაში შემხვედრია კერამზიტის კენჭები და ნამდვილად არ არის ცუდი. კერამზიტი იგროვებს წყალს, ბევრს არა, მაგრამ იგროვებს ტენს და ამით საშუალებას აძლევს მცენარეს, რომ გარკვეული ხნის მანძილზე აიღოს ტენი ქოთნიდან. აქვე ხედავთ ამ ორ საინტერესო თემას. ეს არის კენჭები დეკორისათვის. კერამზიტისაგან განსხვავებით კენჭი ტენს არ იგროვებს, ამიტომ მას მხოლოდ დეკორატიული დანიშნულება შეიძლება ჰქონდეს და არ არის მაინდამაინც კარგი რომ დავერთოთ დეკორირებით ჩვენი ორქიდეების კონთნების და ნახშირი, ჩვეულებრივი ხის ნახშირი. ის რაც კარგია, როგორც საკვები, როგორც სასუქი დანამატი და როგორც სადეზინფიქციო საშუალება. დახურულ სისტემაშიც და ღია სისტემაშიც სასურველია, რომ გავურიოთ ჩვეულებრივი, კარგად დამწვარი ხის ნახშირი. ბუნებრივია გარეცხილი, ნუ დეზინფექცია დიდად არ სჭირდება, მაგრამ მაინც, იმიტომ რომ თვითონ ეს
საკმაოდ ძლიერი საშუალება, სადეზინფექციო საშუალება და არბილებს წყალს და გარემოს უკეთებს დეზინფექციას. ასევე ხელს უშლის მავნე წარმონაქმნების ბაქტერიების თუ მწერების გავრცელებას. ეს რაც შეეხება კერამზიტს და ნახშირს. ასევე გრუნტში გამოიყენება სხვა აუცილებელი კომპონენტი და ეს არის ხავსი და მე მინდა ახლა გაჩვენოთ სხვადასხვა ტიპის ხავსები. ხავსები აუცილებელი და ნამატი ორქიდეებისათვის. თქვენ ახლა მინდა გაჩვენოთ სამი სხვადასხვა ხავსი. ეს არის გამშრალი ხავსები და ყველაზე მნიშვნელოვანი აქედან არის ხავსის ფაგნომი. სფაგნომი ჭაობის ხავსია და მის გარეშე წარმოუდგენელია ორქიდეების გახარება. ეს ხავსი შესაძლებელია გამოვიყენოთ როგორც ასეთი მშრალი ფორმით, ასევე მწვანე ფორმით. მწვანე ცოტა რთული მოსაპოვებელი არის საქართველოში, რაც ეხება ამ დამუშავებულ მშრალ ხავსს. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო იმ ადამიანს, რომელიც გვაწვდის მას, რომ არა ეს ადამიანი ალბათ რთული იქნებოდა ჩვენი ორქიდეების გახარება, ასე რომ დიდი მადლობა ამ ხავსისათვის. ადრესატს მე მგონი მიხვდება ვის ხავს ხედელობაში. ასევე არის სხვა ხავსიც, ეს არის ტყის ხავსი, რომელიც მოიპოვება საქართველოს ტყეებში, ხეებზე ძირითადად და მისი გამოყენება შეიძლება როგორც მწვანე, ასევე გამშრალი, ოღონდ როგორც დეკორი. მსგავსად, ეს არის ჭაობის ხავსი და მისი გამოყენება შეიძლება როგორც დეკორის სახით. სფაგნუმის გარეშე წარმოუდგენელია. ეს უკვე ჩემს მიერ შეგროვებული სხვადასხვა ხავსები, რომელიც თითქმის ერთი თვეა ამ ფორმით მაქვს შენახული. ხავსების შესახებ ვაპირებ ჩავწერო ვიდეო, თუ ჩემი გეგმა განვახორციელე, ჩავწერ და გეტყვით, რატომ არის ეს შენახული ესე. ესე მაქვს კონტეინერში ჩადებული, ოდნავ წყალი დავამატე და მაქვს შენახული მაცივარში, რო არ გახმეს. ეს არის ტყის ხავსი. სამი სხვადასხვა ტიპის ხავსი, მაგრამ ჯერ არ მაქვს სფაგნუმი. ასე რომ თუ მეგობრებო გაინტერესებთ ხავსების შესახებ მომავალში, როგორ ვიდეოს დავდებ, გამოიწერეთ ჩემი არხი. ქვედა მარჯვენა კუთხეში წითლად იქნება სიტყვა, სხვადასხვა ენაზე ხვდება, subscribe ყველაზე ხშირად. ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ არის აუცილებელი დაჭერა და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ გამოიწერეთ მთლიანად არხი. თუ ზარის სიმბოლოს დააჭერთ, ავტომატურად მიიღებთ შეტყობინებას ან მეილზე, ან YouTube-ზე, რომ აგერ ახალი ვიდეო დაიდო და შეგიძლიათ ნახოთ. ანუ ეს არის გამხმარი დამუშავებული ხავსი, ეს არის მწვანე ცოცხალი დამუშავებელი ხავსი და მართლა მეგობრებო, ხავსის შენახვა შესაძლებელია მწვანე ფორმით, ოღონდ მაცივარში. ამის შესახებ მომავალში ვიდეოს ვაპირებ, რომ გადავიღო და დავდებ. ის ნივთები და მასალა, რაც წინა ფრაგმენტებში გაჩვენეთ, გასაგებია რა და რატო გვჭირდება, მაგრამ ამ ფრაგმენტის შემხედრო არე ალბათ გაგიჩდება შეკითხვა, ან თოკი, ან ტოტი რაში მჭირდება. ესენი მეგობრებო არის ჩემი მომავალი პროექტების, გეგმების, ექსპერიმენტების შემადგენელი ნაწილები. გეგმავ, რომ ორქიდეები გადავიტანო ხის მორზე და ქერქზე. ეს ჯერჯერობით გეგმა და თუ რამე გამომივიდა აუცილებლად ჩაგაყენებთ საქმეს ყურში. მე უბრალოდ ახლა აგიხსნით რაში მჭირდება ეს ყველაფერი. Ну, ам ნივთებიდან ნაცნობი არის პერლიტი. უბრალოდ მაქვს, ჯერ არ გამომიყენები ორქიდეებში. ამიტომ პირდაპირ სკივში გადავანაცვლებ, რაც შეეხება პერლიტის მნიშვნელობას თქვენ ალბათ იცით. გვიმრა, ჩემს მიერ მოპოვებული ჩვეულებრივი ტყის ბანალური გვიმრა. აქ ორი სხვადასხვა სახეობაა, ის რაც ხელში მომხვდა, ფოთლები და ფესვები. გვიმრა თურმე ძალიან კარგი ყოფილა ორქიდეის გრუნტისათვის, განსაკუთრებით ფესვები და განსაკუთრებით თუ ჩვენ ასე დეკორის დესკზე ვაპირებთ გადატანას ბლოკზე
დესკზე თუ ხის მორზე სხვადასხვა სახელები აქვს. მე ჯერ გვიმრა არ გამომიყენებია, მოიპოვე გავაშრე, ვაპირებ რომ გამოვიყენო ონციდიუმების გრუნტში და თუ ყველაფერი წარმატებით წარიმართა ამ ვიდეოს დავდებ გარკვეული პერიოდის შემდეგ, ჯერ არა, ჯერ მინდა რომ მაჩვენოს თავისი შედეგი. ანუ ეს არის ჩვეულებრივი გვიმრის გამშრალი ფოთლები, მწვანე უბრალოდ მწვანე იყო და ესე მწვანედ გაშრა და ყვითელი დავამტრევ საშუალო ფრაქციებად და გავურევ ფიჩვის ხის ქერქში გრუნტის მასალად. ეს რაც შეეხება გვიმრის ფოთლებს. შემდეგი არის ხის ტოტი და ფიჩვის ქერქი, ასევე დამუშავებული მთლიანად. ეს მჭირდება იმისათვის, რომ გავაკეთო ეგრეთ წოდებული ბლოკი, დეკორი, დესკი, რა ვიცი, დეკორი ესე რომ ვთქვათ. ანუ ქოთანში კი არა და რაღაც დეკორატიული ასეთი მასალით გავაკეთო ორქიდეის გრუნტი და მაქსიმალურად ვიზუალურად მივაახლოვო ბუნებრივ პირობებთან. იმისათვის რომ თქვენ გაიგოთ თუ რას გავაკეთებ, აუცილებელია გამოიწეროთ ჩემი არხი, რომ მომავალში ნახოთ რა და როგორ გამოვიყენე. ანუ ფიჭვის ხის თლიანი ქერქი, ტოტი, რომელიც თავის დროზე სხვაზე მოიპოვე, გამომშრალი და ბუნებრივია, ყველაფერს გამოყენების წინ კიდევ ერთხელ გავრეცხავ და ვამუშავებ, და სელის თოკი, ბუნებრივი მასალისაგან დამზადებული თოკი, ესეც გასარიცხი და დასამუშავებელი იქნება გამოყენების წინ. და ნახოთ რა გამომივა. თქვენ იმისათვის რომ გაიგოთ რას და როგორ გავაკეთებ, გამოიწერეთ არხი, აგერ აი აქ, აი ამ ადგილას დაახლოებით არის ხოლმე წითლად სიტყვა subscribe. ეს არის ჩემო მეგობრებო, ჩემი მეორე სკივრის შემადგენელი ნაწილები თუ მასალები. ბუნებრივია აქ ბევრი რამ აკლია, მაგრამ რაც არის განთავსებული, ეს არის მარტივად ხელმისაწვდომი, ასე რომ ვთქვათ. თუ არის რამე ისეთი, რაც ხელმისაწვდომია თბილისში და საქართველოში მთლიანად განსაკუთრებით, დამიკომენტარეთ და აუცილებლად გამოთავსებ ამ ყუთში. იმიტომ რომ ალბათ კარგია, როდესაც ჩვენ ხელ თქვათ უკვე გამზადებული მასალები. მაგრამ არის რაღაც ისეთი, რაც არ შესულა არც ნომერი 1 სკივრის შემადგენლობაში და არც მეორე სკივრის შემადგენლობაში. ანუ ახლოს მომავალში ვაპირებ ჩავწერო ვიდეო ორქიდეომანი სკივრი ნომერი 3. გაგიმხელთ საიდუმლოს, რომ ეს არის პრეპარატები და საკვები დანამატები და სასუქები. და თუ თქვენ გაინტერესებთ რა შემადგენლობისა ჩემი სკივრი ნომერი 3, უბრალოდ გამოიწერეთ ჩემი არხი. ასე რომ მეგობრებო, დამიკომენტარეთ რა უნდა განვათავსო ჩემს პირველ ორ სკივრში და რაც შეეხება მესამე სკივრს, თუ თქვენ გამოიწერთ ჩემს ვიდეოს, საქმის ხუში აუცილებლად ავტომატურად ჩადგებით YouTube-ის მიერ. ასე რომ გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება და ასე სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზ.